მოგესალმებით, მეგობრებო, კარგა ხანია ამ სივრციდან არ მომიმართავს თქვენთვის ბოლო პერიოდში. აქ ვერ ვიტყვი, ეს არის ადგილი, სადაც დაუვიწყარი ვისკები ისინჯება, ის არ დაგავიწყლეთ, მე მინდა რომ მაინც ბმულები გავაკეთო, თუმცა რაც ამ ადგილს დაუვიწყარი ვისკები უნახავს და ამ კედლებს შეუგრძნია, ალბათ არ ვიცი, შეიძლება ის ადგილი ჯერ კიდევ შორს იყოს ამისგან, რომ ეს უფრო ძველია. სადაც ეს არის ლევანის ვისკის ოთახი, ასე ვთქვათ. დაუბრუნდით ამ ოთახს ამჯერად, ასე მოგვიწია. ხო, დროებით რამდენიმე ვიდეო გვექნება აქ ჩაწერილი, ჩასაწერად, ბოთლი უფრო ჩასაწერად და მე დაუბრუნდებით ისევ ბარში. ხო, იმასაც გეტყვით, რომ ბარი დღეიდან 2 კვირით გაიკეტება, ხო? და სექტემბრიდან ისევ გავაგრძელებთ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობას. ცხელა აგვისტოს ამ ზღვაზე იჟვანჟვალე და ჩამოვით მე ჩვეულებრივად გავაგრძელოთ რა. თან ეს რა ქვია, შინაარსობრივადაც ისე გამოდის, რომ უმეტესწილად ეხლა იქ ვისკის რომ მიმოვიხილავთ ხოლმე, ის ვისკი ბარის თაროზე, ვისკის კლუბის ბარის თაროზე დევს ხოლმე და ეს არ დაგხვდებათ ეხლა რაც უნდა მიმოვიხილოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო ბარის მანამდე ბარამდელ პერიოდს უბრუნდებით შინაარსობრივად რამდენად ღირს რაღაც ვისკი თუ მეტი ნაკლები რაღაც ასე შემდეგ მიმოხილვა, სუფთა მიმოხილვის თვალსაზრისით წარმოგიდგენთ ეხლა უკვე ხედავთ რასაც წარმოგიდგენთ და არ ვიცი, ასეთი ვისკების მიმოხილვის წინ მე ძალიან დაძაბული ვარ ხოლმე და წინასწარ ნერვიულობ ხოლმე, არ ვიცი რა ვთქვა. იმიტომ დაახლოებით ხო წარმომიდგენია ახლა იქნება, ხო? აი რაღაცა სასწავლებლად უნდა ვილაპარაკო, მე ვერც იმას არ დაგაცადე ბოდიში, მაგრამ ვერც იმას ვილაპარაკებ, რომ ამ ფასში რამე სხვა ხوارჯობია, უკვე ისეთ ფასებზე გავდივართ, რომ ისეთები მოდის, რომ აზრი არ აქვს შედარებას. აი წარმოდეთ, თან კიდე რაღაცა მოწიწება მემართება ხოლმე რა. ანუ ეგეთ ვისკებს რო უყურებ ცოტათი მიჩნდება ხოლმე ესეთი აზრი, რომ მას რასაც მიუღწევია ცხოვრებაში, ამასთან მე ჩემი მიღწევები რა მოსატანია, მე ვინა ვარ საერთოდ. ხო და შესაბამისად რაღაც თქვენობით ლაპარაკი და მოწიწებით ვარ ხოლმე და მე მერიდება ხოლმე და დიდად კომფორტულად არ გზნობ ხოლმე თავს, სანამ არ დავლებ. რა დავლებ? აი. მოკლედ, შეგიძლია მაინც მშვიდად იყო, იმიტომ რომ 25 წლიანი და 30 წლიანი უკვე გასინჯული გაქვს ეს ეკვადორები და ვიდეოებიც დევს განხილვის. წინ მივიწევს მეგობრებო. ხო, 35-იანის რიგია და შემდგომ ვიდეოში უკვე 40-იანს შემოგთავაზებთ ალბათ. ალბათ არ ვიცი. მოდი, ძალიან მასიური ყუთია. კობას კოლექციიდან ხო? კობას კოლექციიდან. ესეც ისინი კობას კოლექციიდან იყო. ტრადიციული მადლობა კობას, როცა ეძრადოს სინჯავს და მით უმეტეს როცა 35-იან და 30-იან და 25-იან ეძრადოს სინჯავთ. თუ წინა ვიდეოები ნანახი აქვთ 25-იანის და 30-იანის განხილვის, ორჯერ უფრო პატარა ყუთი იყო. ერთ-ერთი იგივე ყუთი იყო. ხე იყო, ეგეთი იყო, აღარ ნუ ახლა ორჯერ უფრო პატარა. იმიტომ რომ აქ ხდება სხვა რამე. შიგნით კიდევ 2 ცალი ძალიან განსაკუთრებული ჭიქაც მოყვება, რომლითაც გვექნება დღეს დეგუსტაცია, ასე ქვეშიდან. ქვეშიდან მინდა მეც ხო იქ ვარ უტატყუნოს ითები პირის მისადება ადგილას. ხო და თავარი ის არის რომ ძიმია. ისე რა, ძიმაც არის და ხო, ძალიან ძიმი, რამდენია? 300 გრამი იქნება? რავი, კი, ალბათ, აი ძალიან ძიმია რა. ეს ეთქობა, ეს შეიძლება რაღაც გათვლილია, რომ რაღაც რაოდენობის დალევის მერე ძიმეს ხო ვეღარ წერდა. ბევრი ვარ დალევა 25 წელი. აუ, ამას რა აწევს ახლა შეხედავ და დადგავ. ძალიან ძიმი, აი უსიამოვნოდ მძიმე ჭიქა არის. თითქოს ბაზრიდან მოდივარ და კარტოფილი მაქვს, ხო. ამაზე კი არის ახლა, ნუ გლენკენის ფორმა აქვს, მაგრამ არც ვთქვათ, იმიტომ რომ თავი მოხურული არა გახსნილი აქვს და არ ვიცი, შეიძლება კარგი იყოს ესეთი ფორმის ჭიქით არ დამილევია, მაგრამ რადგანაც მოყვება, მოდი პატივი ვიცეთ და შესაბამისად 35 წლიანი ეძრადორი, რომელიც 1999 წელს ჩაისხა დასაძველებლად და 2025 წელს ორი ვერსია გამოვიდა. ორი პარტია, ენიგმა 1 და ენიგმა 2 დაარქვეს, ეს არის ენიგმა 1, 52 და რაღაცა გრადუსით, ენიგმა 52 და 6. ხო, ენიგმა 2 უფრო მაღალი გრადუსით იყო 60 თუ რაღაც ეგეთი, აღარ მახსოვს მოკლედ. ჩვენ ენიგმა 1 გვაქვს დღეს გასასინჯად და არ ვიცი, ალბათ უნდა ჩვენი დავალება რა არის, აი ანუ ამ ვისკის მინუსი არ ექნება, ეს გამორიცხულია. ხო. ის რომ ჩვენ დავიწყოთ საუბარი მის ფასში, ანუ რაც მე შევამოწმე 1400-დან 1500 ევრომდე მერყეობს ფასი. მის ფასში ამაზე უკეთესი რა მოდის ძალიან ძნელი წარმოსადგენი და
გამოსაყლებია მithumetes ზეპირად თუ არ ჩაუჯექი ხა ინტერნეტს ხო იმიტომ რომ რა ვიცი ხა რაც გინდა ის მოდის 1500 ევროში აი რაც გინდა ის მოდის ნუ იშვიათი გამონაკლისების გარდა შესაბამისად როგორც შესავალში აღნიშნე არ ყავს ესეთი პირდაპირი კონკურენტები რა ერთადერთი შემიძლია ალბათ წარმოვიდგინო სიტუაცია რომ თქვა სიტყვაზე მე შემიძლია ну არც მთლად ესე თავისუფლად, მაგრამ შემიძლია 1500 ევროს გადახდა ამ ვისკიში და რამდენად ღირს გადავიხადო, ხომ არ წავიდე სხვა რამე ვეძებო. მაგრამ ესეც იმ შემთხვევაში იქნება თუ რამე ოდნავ პატარა ნაკლს მაინც აღმოუჩეთ, რისი შანსიც დამემოწმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ალბათ არის 1,674,768-დან. აბა 1,674,768-დან. მაგ კარგი მეხსიერება მაგას სხვათა შორის. დავასხათ, დაასხავ თუ დავასხა? რა ვიცი, მოდი შენი იყოს ეგ. ეს რა ქვია. კაი. მთლიანად შერის ეს არის 35 წელი შერის. First Philly თავიდან ბოლომდე 35 წლის, ну, წარმოუდგენელია. წინ მივიწევთ, აღარ ფერია ნახე და მოუხდა ხა ჭიქა რო ხო მომწონს რო უყურებ ამ ჭიქაში ხო. ძნაირად დიდრულად გამოიყურება, ანუ დიდრულად გამოიყურება მეტი. დიდრული არის და მეტი რაღა გამოყურება უნდა კიდე დამატებით ხაზგასასმელად, ხო? ეს ხუთი კიდე ცალკე სეიფია რა რაღაცა ბოკლონს თუ დაადებ მე მგონი კაი ხადი. ჩვეულებრივი საწყობი შეგიძლია გააკეთო შიგნიდან ამოიღოს სადგამი, ბოთლის და ჭიქების და ერთი დიდი მასიური ხის ხუთი გექნება შეგიძლია ჩაალაგო რაღაცები, ხო? ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. კაი. რას გვთავაზობს ედრადორი 1500 ევროდ? აბა ვნახოთ. რამ სიმძიმე ჭიქა ვერ ვატრიალა. ყველაფერი ნელა იქნება მეგობრებო. ვიდეო გაიწელებ, აი ნელა გავაკეთებთ ყველაფერს. აბა დავსვამოთ. ნახე უკვე აქ არის უნი. კი. ეს რა არის? აიმე. ვაიმე დედამიშვერეთ ვიღაცა. ხო. ეს რა არის? რაღაც სიროპია, სერიოზული. ლიქიორი, აი სკელი ლიქიორი რო არის. ბლანტი რაღაცა. ხო, იცი რა, რაღაცა. ეს უნი რა ნუ 35 წელი იყო მუხაში რა. X შერიში. მოგენელი. ეგეთი მაღალასაკიანები ჩვენ გასინჯული გვაქვს. 33 წლიანი კრეგალაკი. ხო, მაგრამ ის ბურბონის კაცი იყო სულ. ბურბო და ხო, სიმძიმე როგორ გლენმორანჟი 30 წლიანი და ბალვინი 40 წლიანი. მაგრამ ბალვინის შერი არ იყო. არ იყო ხო, ცოტა შერი ხელის მაქნა დავიჯერო, ბალვინიც არ იყო. ეგრე მძიმე არ იყო ბალვინი და თან ის საერთოდ 8000 ის რა უბედური ფასია. რავი, რა უნდა ვთქვა ახლა სუნზე არის კამპოტი 56 გრადუს 12 გრადუს არ ეთყობა აბსოლუტურად. ძალიან რა მგონია იცი ბიჭო, წამლები როა ხოლმე რაღაცა სიროპები ტკბილი, იმდენად სქელი და მძაფრი, ანუ კონსისტენცია ისეთი სქელი აქვს, სუნი ისეთი სქელი აქვს, რომ აი მგონია რომ რაღაცა ის ნისლი გადაკრავს და ყვამლი დგას შიგნით თუ რაღაც არ ვიცი რა. წარმოუდგენლად სქელი სუნი აქვს. ვიღაცას ეწერა არ ვიცი ინგლისურად ნახე კომენტარი თვალში მოხვდა, რომელიღაც ვისკიზე დაახლოებით ეგეთზე მე მგონი თუ არ ვწდები რა და რადგან მე არ ვარ ავტორი, ამიტომ ციტატა მომყავს მის ნათქვამი. შერი ბომს ხო ეძახიან ამას და ეს შერი ბომი არ არისო, შერი ტრეფ არისო რა, ანუ მახე. ჩხარდა всё, ცხვირი იქ არის, აღარ გინდა რომ ამოყო. ცხვირის გაწევა აღარ გინდა. აი სანამ ბოლომდე აინდეს არის უთქებ რომ ეს ამოშრეს, მანამდე ცხვირის უკან გამოწევა აღარ გინდა რა. რას გავს აი ის 25-იანი ხო რაღაცა ნაში გადიოდა მძიმე ხელში იყო და იცი რა 25-იანსა და 30-იან შორის მე სხვაობა ვნახე, მაგრამ რაღაცა ფანტასტიკური სხვაობა ვერ ვნახე. და ეს უკვე სხვანაირია კიდევ უფრო დამძიმებული არის, კიდევ უფრო მეტი ტანინიც აქვს, კიდევ უფრო მეტი შერიც აქვს და ყველაფერი. მენთოლიც აქვს. ხო, არადან როგორც ამბობენ, სადღაც 21 წლის მერე უკვე ძალიან შენელებულად ხდება ახალგაზრდების დამატება კასრიდან სპირტში. მით უმეტეს 30-დან 35 წლამდე საერთოდ ფაქტურად შეუმჩნეველი უნდა იყოს წესით, ხო? სიახლეები, მაგრამ ნუ აი მართლა ძალიან 25-სა და 30 შორის უფრო დიდი სხვაობა იყო, ვიდრე უფრო ნაკლები სხვაობა იყო, ვიდრე 30-სა და 35-იან შორის არის რა. ხო, არა, ძალიან სქელია და ნუ აი რა ვიცი წარმოუდგენ. იცი რა ის ვისკი შოუ ალბათ დაკარგული არის ალბათ. მაგრამ ჩვენ ხო ეხლა ვისკი
ვიცით, რავი, წარმოიდგინე ხა ჩვენ რომ პირველივე ვისკი დაახლოებით ამ კატეგორიის გაგვესინჯა და იმის მერე მთელი ცხოვრება ესენი გვესვა. ამას ნაკლები რო გვესვა. მაშინ ეს იქნებოდა, ხო? მაგრამ ის ვისკი თავისი უხეშით რაღაცით, ფეთქებადობით რაღაცებით, ამას ეხლა ისი აღარა აქვს, მაგრამ ამას სამაგერად აქვს ძალიან დიდი სიღრმე და ძალიან დიდი უსაზღვრო რაღაცა მოგზაურობ რა მართლა ცხვირს რო შიგ ჩააყობ თვალები დახუჭო რაღაცა დიდ სივრცეში მოგზაურობ რაღაც ბევრი ზღვაც არის თაც არის ისიც არის რა ქვია რაღაცა ხან ნადირობ თევზაობ რავი ყველაფერი აქვს შიგნით რა რაღაცა ეგეთი მრავალფეროვნება აქვს და ეს დასაფასებელია ნუ ხა 35 წელი იარა კიდე იდგა და მოვიდა ბოლოს ჩვენთან ხო გავსინჯოთ ხო რავი აქ რა არ დავამთავრებ ამას ლაპარაკს არასოდეს ბიჭო. ვინ თქვა ვისკი შოუ დაკარგული აქო? მე ვიყავი ეგა საკმაოდ ფეთქებადია. ფეთქებადია ძალიან. ეს რა სულ სხვა რაღაცას ველოდებოდი. გემოზე. ბიჭო, ბევრი ხარ ძალიან. არ გავს და ეს კარგია მე რო არ გავს. ხო, მაგრამ ნახე 35 წლიანს 35 წლიანი არ არის გემოზე რა. ტანინი ზამბეულია. შენ რა სამოფიცი რომ ფეთქებადობა ნაკლების ელოდი შენ ვიდრე ქონდა. შერი არ არის თქოს გემოზე. თუ სიცხარემ გადაფარა თუ რაღაცამ გადაფარა შერი რა 35 წელი შეესწოდა. ტანი ხო, აი ხემ კი, ხო რა. ხის ტანინებმა და ხის გემომ. პირდაპირ ხის გემო აქვს. ხო. აი მართლა ხის გემო, აი ენა რო აუხვა ხეს. დაჟე სიცხარე კი არა, ცოტა სიმწარე. აუ აი სიმწარეა, მომჟაო სიცხარეა რაღაცნაირი, ხო. სიმწარე არა, ცუდი სიმწარე არ აქვს თავის ცხადად განერეთ იქნება. მაგრამ აი უსქელესია, ძალიან სხვანაირია რა. არ ვიცი ხო? ძალიან რთული სათქმელი არის რაღაცა წლის მერე რაღაც თქვა როგორ ვისკი რო უკვე გადადის აი რაღაც ამ კატეგორიაში ვიღაცისთვის შეიძლება ეს ნუ ხე ჩვენ ვიცით რომ 35-იანს ვსვავთ და ძალიან საინტერესო იქნება და ბლაინდზე მაგალითად ამის გამოტანა, იმიტომ რომ რაღაც ასაკის შემდეგ ვისკის ემატება არა იმდენად თავისი დადებითი და კარგი თვისებები, არამედ უფრო მეტად გაცილებით ფასი. ხო, იმიტომ რომ უბრალოდ ეხლა ნუ ბოდიში რა 35 წელი რო დგას, ხო. და კაცში რომ მესამედის აღარ შეება? აღარ შეება და ხო 35 წელი რო რაღაც ყარაულობდა იმ დარაჯის ხელფასით უნდა შევიდეს ამაში. აი ძალიან ძვირდება რა, ძალიან დიდი ფასი ემატება. თუმცა ეს არის ეხლა მე რაც თქვი უფოლო ხალხის წუწუნი. მიხდი ეხლა თორე რაღაცა რო იყოს ეხლა რო ღირდეს სხვა ყველა ვისკი 50 ლარი ჩვენი ჯიბისთვის და ეს 150 ლარი ხო არა მოვიღებდით ხმა საერთოდ ხო საერთოდ მაღაზიაზე არ ვიფიქრებდით ხო ფასი გაიქცა და რაღაცა და მთელი ამბავი არა საინტერესოა ანუ მე რომ შეგრძნება დამიტოვებაში ძალიან სხვანაირი ძალიან ეფექტური მაგრამ სხვა აი ძალიან სხვანაირია აი ცხვირი ხო შევადარე 25 და 35-მა გაიმარჯვა ხო ცხვირზე აი გემოზე შევატრიალებდი გემოზე სულ სხვა მოლოდინი მქონდა კიდე უფრო ტკბილი კიდე უფრო მეტი შერი მქონდა, იმიტომ რომ ის 25-იანიც და 30-იანიც მაგარი ტკბილი იყო გემოზე რა. იქ მოლოდინი და ჰქონდა ის იყო ძალიან დიდი იმით. არა, აქ გემო წაღებულია ხმთიან ხესა შეჭმულია. სიცხარე, აი ეს სიმწყლარტე შერას თქვი და ცოტა გრადუსიც მომხვდა. იგზნობა გრადუსი კი. ისინი ხო კაცის სიძლიერები იყო და აქ უფრო არის გრადუსი საგზნობი. ძალიან უცნაური ვისკია, მაგრამ ნუ აი ძალიან სხვანაირი რა. ანუ არ დაგავიწყდა მართლა სხვანაირია. სხვანაირი არის. თუმცა ნუ არ ვიცი, აი დაივიწყე ფასიც და ყველაფერიც და აი ეს ეგეთები რო 1-5 ბოთლი გახსნილი სულ გედგას. ალბათ მე იშვიათად დავისხამდი. ხო რა. აი მეორე კლუბიც ახლა ამასაც გავაკეთებ და აი ისეთი გამძღარი ვარ ბოდიში ამ მოკერ სიტყვაზე რომ აი ძალიან სქელია რა ნუ უნდა გედგას ალბათ ერთი ეგეთი რა ბიჭო ხერესში მიდის უკვე იმ ხერესის განწყობა ანუ მართლა ხერესის ღვინის ძიმე ფიქსის სიტყვაზე არა განწყობას ვიძახი გემოებს და სუნებს დაიმეცქო ხო აი ცოტა რო უნდა მოწრუპო და ძალიან სქელი და ძალიან ძიმე რო აი ყველაზე სქელი და ფელამუშივით რომ მოდის ეგეთი ფიქსი რო არის აი რაღაცა მაგას ემსგავსება უკვე რა ნუ უფრო ხალხ მაღალ გრადუსიანი თავისთავად ცხადია რა. ძალიან ეფექტურია, მაგრამ ძალიან სხვანაირი და მოულოდნელია. ეხლა მე მახსოვს 25-იანზეც და 30-იანზეც ორივეზე ვთქვით ჩვენ რომ თავისუფლად ამართლებდა. ხო. ეს შენიც ამართლებს თავისუფლად 35-იანი. ისინი რა ყიდაენ და კი აღარ მახსოვს მიახლოებით. 700-800-ის ფარგლებში იყო თუ სწორად მე მგონი კიდევ უფრო ნაკლები 25-იანი შეიძლება ვწდები და სადღაც 700-800-ის ფარგლებში ალბათ. მოდი ესე ვიტყვი რა, მე პირადად ჩემი გემოვნებით და ჩემი შეხედულებით
რომ მომცე თქვა 1500 ევროდან მითხრა რომ აი ყველა პონჩი ეძრადორი უნდა იყიდო ან ერთი ეს და ან ორი ისო ორი იმას ვიყიდო ოღონდ გაუმაძრობის გამო არა მართლა ნუ არაფრით არ ჩამოუვარდება ის და ეს იმდენით არ ჯობია იმას რომ ის ორი ბოთლის ის აჯობოს ორ მაგ რაოდენობას აჯობოს რა ასე ვთქვათ რა და ჭიქები რომ მოყვება ჭიქა გაიაგი არავშვე ჭიქას მოვიდნენ რამე განცალკე ჩინურებს გამოვიწერენ ხო ეგ არის რა მოკლედ ძალიან ხის გემო და სუნი აქვს მე ეგეთი მაღალ ასაკიანებში ეს ყოველთვის არის შეიძლება მაგას ამბობს ალბათ მაგას ამბობს ხოლმე ბევრი ესეთი ძალიან გამოცდილი ხალხი 35 და 50 წლიანის მსმელი გამოცდილი ვისკის მოყვარულები რომ ხოლმე რომ ეგ უკვე ვისკი აღარ არის ცარიელი ტანინებია, ცარიელი ხის წვენია რაღაცა. ალბათ აი ამ გემოს გულისხმობენ, რაც მე ვიგრძენი ახლა, რომელიც არ მომეწონა პირდაპირ თქვა დიდად რა. თითქოს ერთი გამოვლება რაღაცა განსხვავებული სასემონო იყო, მაგრამ მე რო დავაკვირდი, აი ეს ველჯანმა თქვა სიმწყლარტე, აი ეგ მაგვირში რა და ცხვირზე არის ბომბა, ცხვირზე ძალიან მაგარია და გემოზე არ გადავირია რა. გემოც ისე ხო, მოულოდნელი თითქოს 35-მა წელს უკვე გააფუჭა. არანაირად არ ელოდები ვისკისგან ეგეთ ბუკეტს და ეგეთ განწყობას გემოებში რა აბსოლუტურად სხვა განწყობას ელოდები და მე ვფიქრობ კაცო ვისკია თუ არ არის თუ რაღაც რა დავლია საერთოდ ხო ამ დამაბნეველია რა მაგრამ არ ვიცი ხა 1-2 3 ბოთლი ჩაცალოთ შეიძლება მე ძალიან მოგეწონოთ და საერთოდ სხვა აღარ მოგეწონოთ მაგის ფონზე და საკამათოა მოკლედ რა კონტროვერსიულია ძალიან ალბათ ხალხს მოგვიყურებს და ვერ არის ესო ჩემზე ფიქრობ ხო ჩემზეც ხო იგივეს ალბათ ხო მაგრამ არა ნუ რა ვიცი მე მგონი ლოგიკურად ახსენით ყველაფერი და არ იქნება ამაში წესით გაუგებარი არაფერი. ძალიან სხვანაირია. მაგარია. თქვენ გამოიწერეთ არხი, გაწევრდით Facebook ჯგუფში ვისკის მოყვარულთა კლუბი და ორ კვირაში შევხვდებით 3 სექტემბრიდან ისევ ვისკის კლუბი ბარში.